სტამბულის კონვენცია ეს გახლავთ ევროპის საბჭოს სამართლებრივი დოკუმენტი, რომელიც ეხება ქალთა მრძალობის, ოჯახსალდობის თემას და ძალიან დეტალურია. განსაზღვრავს სახელმწიფოში რომელ უწყებას რავალდებულება აქვს, როგორ უნდა მოხდეს გამოძიება, შეტყობინება, რა უფლებები აქვს ოჯახსალდობის ხერხებს და შემდეგ რა ეკუთვნით, რეაბილიტაცია იქნება თუ კომპენსაცია. თავისებურება ამ დოკუმენტის ის არის ძალიან დეტალური, კონკრეტული და ორიენტირებული ქალთა და გენდერული ძალობის მსხვერპლთა დაცვაზე. მთელ მსოფლიოში ქალთა უფლებები, გენდერული თანასწორობა და შესაბამისად საერთაშორისო კონვენცია, სტამბულის კონვენცია, რომელიც ამას მხარს უჭერს, ეს არ არის მხოლოდ ქალების დასაცავი. ეს არის ქვეყანაში დემოკრატიის, მართვსაჯულების, კანონის უზენაესობის განვითარების ინდიკატორი. ანუ ქვეყანა, რომელიც უარს ამბობს თანასწორობის დაცვაზე, ესე იგი ძალიან სერიოზულ პრობლემებს განიცდის მართვსაჯულების, დემოკრატიის და კანონის უზენაესობის კუთხე და ბუნებრივია, რომ ამაზე პროტესტი უნდა ქონდეს არა მხოლოდ ქალებს, არამედ ყველა იმ ადამიანს, რომელსაც ღირებულია ქვეყნის დემოკრატიისკენ სვლა. დღეს ფაქტიურად ვიმკით იმ შედეგს, რომ ქალთა მრძალდობა სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში აკრძალულია, არა იმიტომ, რომ ქალთა თანასწორობა და თანასწორუფლებიანობა თავისთავად როგორც ღირებულება არის მნიშვნელოვანი, არამედ იმიტომ, რომ კანონით არის აკრძალული. ქალთა მრძალდობის აკრძალვის დროს ხშირად მაგალითად პოლიციელებისგან მომისმენია, რომ იმიტომ უნდა დაისაჯოს, რომ კანონით არის აკრძალული. ეს არის სამწუხაროდ გაუაზრებელი ხედვა, რომელიც ღირებულებებზე არ არის დაყრდნობილი. ანუ თუ საზოგადოებაში სხვადასხვა უწყებებში და უფლებამოსილების მქონე პირებში არ მოხდა ქალთა დაცულობის, ქალთა თავისუფლების როგორც ღირებულების აღიარება, მაშინ მისი მექანიკური აკრძალვა არის საკმაოდ გაუაზრებელი და ყოველ ინდივიდუალურ შემთხვევაში, როდესაც აღმოვაჩენთ, რომ ესა და ეს მოვლენა არის ქალთა მრძალდობა, საზოგადოებას უწევს ხელახლა გაიაზროს, რასთან გვაქვს საქმე. ფაქტობრივად შეიძლება ვთქვათ, ფიზიკური ძალადობა გასაგებია, მაგრამ ფსიქოლოგიური ძალადობის ფორმა, სექსუალური ძალადობის ფორმა, ღირსების შელახვა, დამცირება, კონტროლი, ქალის არჩევანი შეზღუდვა, რომ ასევე ძალადობის ფორმებია, აი ეს ჯერ კიდე არ არის გააზრებული, იმიტომ რომ არ არის გააზრებული ქალს რა უფლებები აქვს. ჩვენი აზრით გამოსავალი არის არა ძალადობით დაწყება, არამედ უფლებით დაწყება. თუ ქალებს გვაქვს უფლება, რომ ვიყოთ საზოგადოებაში სრულუფლებიანი თანასწორი რეალიზებული, მაშინ ყველაფერი, რაც ამას ხელს უშლის, არის ძალადობა. ანუ მაგალითისთვის, თუ ქალებს გვაქვს უფლება, რომ ავირჩიოთ კარიერა, დავსაქმდეთ, ვიყოთ შემდგარი პიროვნებები, მაშინ, როდესაც მას ეუბნებიან, შენ არ გაქვს განათლების მიღების უფლება, არ გაქვს მუშაობის უფლება, ან რაიმე კუთხით ხელს უშლიან მის ამ უფლების განხორციელებას, ეს არის ძალადობა. თუ ასე შევხედავთ, მივხვდებით, რომ ძალადობის ფორმები არის ამოუწურავი, ვერასოდეს ვერ ჩამოვთვლით სრულად. ამიტომ კონცენტრაცია საჭიროა უფლებაზე და თავისთავად ყველაფერი, რაც არ ღვევს უფლებას, არის უკვე ძალადობა. ეკონომიკური ძალადობა იმიტომ არის უცხო, როგორც ცნება, რომ ძალიან დიდი ხანი ამ ქვეყანაში მიაჩნდათ, რომ ბუნებრივი იყო, რომ ქალს არ ქონოდა დამოუკიდებელი შემოსავალი, ქალს არ ქონოდა მოთხოვნის უფლება თავისი შრომის სანაცვლოდ ანაზღაურება მოეთხოვა, ან თუნდაც მემკვიდრეობის მოთხოვნის უფლება. იმდენად არის ნორმალიზებული ეკონომიკური დამოკიდებულება ქალისა თავის პარტნიორზე, რომ ფაქტურად ეს არ აღიქმება ძალადობა. თუმცა ეს იცვლება ახლა სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ საოჯახო სამართლის და საოჯახო ურთიერთობებიდან იწყება ეს ცვლილება. ერთის მხრივ ეს არის ძალიან მკივნეული, იმიტომ რომ მაგალითად ქალების წინააღმდეგ ეკონომიკურ ძალადობას ხშირად იყენებენ, როდესაც ბავშვზე არის დავა, როდესაც ქალს უნდა დასაქმება, როდესაც მე თავისუფლებას ითხოვს, მას უზღუდავენ ეკონომიკურ დამოუკიდებლობას, რომ აღარ მოითხოვოს თავისუფლება.
თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს მაინც გარდაუვალია, დღეს თუ ხვალ აუცილებლად მოხდება ეკონომიკური ძალობის საკითხების წამოწევა. ანონი, რა თქმა უნდა, სქესის ნიშნე დისკრიმინაციას ვერ გაითვალისწინებს და ვერცერთ შემთხვევაში ვერ იტყვის, რომ მაგალითად ბიჭიშვილები და გოგოშვილები განსხვავებული უფლების მატარებელნი არიან. მაგრამ სამწუხაროდ არ ითვალისწინებს არც ხელშეწყობას, რომ გოგო მემკვიდრეებმა, ქალებმა გაიაზრონ თავისი უფლება. მათ რო ქონდეთ განათლება, მათ რო ქონდეთ მართსაჯულებაზე ხელმისაწვდომობა, მათ რო ყავდეთ ადვოკატები, მაშინ ისინი ბევრად უფრო ეფექტურად მოითხოვდნენ თავის სამკვიდრო წილს თანასწორ უფლებიანობის პირობებში. ანუ კანონი არის ნეიტრალური, რითაც ასუსტებს ქალებს. როდესაც გვაქვს ისტორიული დისკრიმინაცია, დისკრიმინაციული პრაქტიკა, მაგალითად ჩვენ რო გავაკეთოთ შედარება, ხო, რასობრივ დისკრიმინაციის შემთხვევაში ბევრ ქვეყანას დაჭირდა პოზიტიური ღონისძიებები, რომ ეს ისტორიული ჩავარდნა გამოსწორებული იყო. ჩვენთან გვაქვს ისტორიული დისკრიმინაცია ქალებთან მიმართებაში, თუმცა პოზიტიური ღონისძიებები ფაქტობრივად არ გვაქვს, გარდა ერთი ცვლილებისა, რაც კვოტირებაში მივიღეთ. მე მიმაჩნია, რომ ქალების მართსაჯულებაზე ხელმისაწვდომობა უნდა იყოს პოზიტიური ღონისძიებებით გამყარებული და როდესაც ქალს ექნება ცოდნა, როდესაც მისთვის მისაწვდომი იქნება უფასო იურიდიული დახმარება, როდესაც ის თავს დაჩაგრულად აღარ აღიქვავს, იმიტომ რომ სტერიოტიპებზე პროაქტიულად იმუშავებს მთავრობა, მაშინ რა თქმა უნდა ბევრად უფრო რეალურად მოითხოვენ თავის მემკვიდრეობასაც და სხვა უფლებებსაც, რაც ეკუთვნის. ქორწინების დროს ორი მნიშვნელოვანი ასპექტია, რაც დგება დღის წესრიგში განქორწინების შემთხვევაში, ეს არის თანასაკუთრება და ალიმენტი. თანასაკუთრება, ეს რა თქმა უნდა ეხება ყოფილ მეუღლეებს და ქალს აქვს ისეთივე უფლება მოითხოვოს ერთად შეძენილი ქონება, როგორც მამაკაცს, ის რომ ერთ-ერთი პარტნიორი უვლის ოჯახს და ამ დროს მეორე დასაქმებული ანაზღაურებად სამუშაოზე, არ ნიშნავს, რომ ის პარტნიორი, რომელიც უვლის ოჯახს, არის ნაკლებად დაკავებული და ნაკლები კონტრიბუცია შეაქვს თანასაკუთრების შექმნაში. მეორე საკითხი არის ალიმენტი, რომელიც ბავშვის უფლება და ის უნდა გაუმიჯნოთ აუცილებლად თანასაკუთრების მოთხოვნის უფლებისგან, ვინაიდან ბავშვზე ზრუნვა არის ორივე მშობლის მოვალეობა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვზე ზრუნვას დროს და ალიმენტის დროს გაითვალისწინონ არა მარტო ფინანსური ტვირთი, არამედ მაგალითად ბავშვის გაკვეთილების მომზადების ხარდაჭერა, ბავშვის წაყვანა წრეებზე იქნება თუ ექიმთან. ეს ყველაფერი არის შრომა, მაგრამ ავტომატურად ეკისრება ხშირად დედას და არ ხდება ამ შრომის დაფასება. აუნაზღაურებელი შრომა, ასეთ სახელწოდებით არის ცნობილი. სახელმწიფომ არ უნდა აერჩიოს მოკლე გზა, როგორც აღნიშნეთ, ძალადობის შედეგთან ბრძოლის. ძალადობის მიზეზს უნდა ებრძოლოს, რაც არის უთანასწორობა. ხშირად თანასწორობის დარღვევა ხდება რაღაც რომანტიკული საფუძვლით და ჩვენი შეხედულებები რომანტიზმზეც არის სამწუხაროდ მოძველებული. ამიტომ უნდა დავიწყოთ მიზეზებთან ბრძოლა თანასწორობის უზრუნველყოფის კუთხით და შემდეგ ძალადობა გაცილებით უფრო ნაკლები ხარისხის იქნება, ან უფრო მალე აღიკვეთება, ვიდრე ის მძიმე შედეგებამდე მივა.